დაიწყო ახალი სატელევიზიო სეზონი და ტელევიზიებიც ახალი გადაცემებისთვის მზადებას შეუდგნენ. გაჩნდა ახალი სახეები ძველი გადაცემების ახლებური ვარიანტებით. მათ შორის Arts Music Box-ია გამონაკლისი, რომელიც ახალ სატელევიზიო სეზონს განახლებული გადაცემებით და წამყვანებით იწყებს. მაგალითად, როგორიც არის Fashion Time და Top Kids-ი. News Box-ის გადამღებმა ჯგუფმა სწორედ მოდური გადაცემის კულუარებში შეიხედა და პრომოს გადაღების პროცესს დაესწრო. როგორც ვიცი, Fashion Time-ის გადასაღებით ჯგუფი არის 404 ნომერში. იმედია კარგ გაგვიღებენ, იმიტომ რომ გაუფრთხილებლად მივდივართ. გამარჯობა. შეიძლება? აი მივედით ახლა ჩვენ გადასაღებ მოედანზე. როგორც ვიცი, Fashion Time იწყებს ახალ სეზონს, ხელ სეზონს, თუმცა მე რამდენს ვლაპარაკობ პირდაპირ ნინოცას გაგაცნობთ ულამაზეს წამყვანს. გამიხარდა რომ მესტუმრეთ? მე ძალიან მიხარია, შემოვიპარე ჩუმად და იმედია ახლა სანამ ვიღაც მოგვისწრებს, უცებ უნდა კითხო რაღაცეები. მაინტერესებს როგორ ელოდები ახალ სეზონს და რა შესთავაზე Music Box-ის ტელემაყურებელს? იმის გარდა რომ ჩემი პროფესია ძალიან მიყვარს, მოდასთანაც მჭიდრო კავშირი მაქვს, ამიტომ ვფიქრობ რომ ჩემს სამყაროში ვარ. ყველას ველოდები ეკრანებთან, არა მხოლოდ ქალბატონებს, ასევე მამაკაცებსაც. ყოველ სამშაბათს და პარასკევს ხრის ნახევარზე ველოდები ყველას ტელეეკრანებზე. და როდის იწყება თქვენი სეზონი? 17-დან დაიწყება. გადაღება მიმდინარეობდა ტერასაზეც, ჩანს ულამაზესი ხედები, ასევე მთლიანი სასტუმროს ნომერიც გამოვიყენეთ და იმედი გვაქვს რომ ეს პრომო იქნება ძალიან განსხვავებული, გლამურული და ისეთი რომ აი ნამდვილად Fashion Time-ს შეეფერებს. შენი ვიზუალი ყოველ შემთხვევაში ამის მოლოდის გვაძლევს. ცოტა რამ Fashion Time-ის წამყვანის შესახებ. გეტყვით იმას, რომ ეს ქერათმიანი ლამაზმანი ნინუცა როსტიაშვილი გახლავთ, რომელიც მედია სივრცეში ახლა დგამს პირველ ნაბიჯებს და შეიძლება ითქვას, რომ ეს სწორედ მისი საქმეა. ის ჯერ სტუდენტია და ჯიპას სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე სწავლობს. 19 წლის გოგონა Music Box-ის ეთერით ყოველ სამშაბათს და პარასკევს საღამოს ხრის ნახევარზე ყველაზე მოდური მოვლენების შესახებ ტელეეკრანებიდან მოგიყვებათ. Fashion Time. დაუთმე დრო საკუთარ თავს. აი რაც შეეხება ყველაზე გასართობი და საბავშვო გადაცემის Top Kids-ის ახალ წამყვანს, ნუკი კოპალეიშვილი იზრუნებს პატარების განწყობაზე. მას ბავშვებთან მუშაობის გამოცდილება უკვე აქვს და ამ გამოცდილების პრაქტიკას Top Kids-ის მაყურებელთან გამოსდის. პირველი ჩემი გამოცდილება იყო დაახლოებით 2-3 წლის წინ, და რომ ბავშვებისთვის მესწავლებინა, ჩემზე რამოდენიმე წლით პატარებისთვის მესწავლებინა, თიხაზე რაღაც ნამუშევრების კეთება. და ეხლა რაც შეეხება Top Kids, მართლა ძალიან ბედნიერი ვარ, რომ კიდე მაქვს ესეთი საშუალება, რომ აი ამ ბავშვებთან აი ბოლომდე გავერთო, გავგიჟდე, ვითამაშო და კონკრეტ ყველაფერი გავაკეთო, ყირაზე გადავიდე. ნუკი აპირებს ახალ სეზონს ახალი რუბრიკებით და განახლებული ფორმატით დაუბრუნდეს. წელს გვექნება ყველაფერი ის, რაც ბავშვებს აინტერესებს, ოღონდ ყველაფერი ზედმეტისგან განსხვავებით. მაგალითად, ვისწავლით ცეკვას, რაც ბავშვებს ყველა ბავშვს ძალიან უყვარს, ყველანაირ ცეკვას, რაც დაეხმარებათ მაქსიმალურად ყველაფერში. შემეცნებითიც იქნება, რაც მშობლებისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება. თუ არ იცით, გეტყვით, რომ ნუკის ტელევიზიასთან შეხება ცნობილი სერიალის გოგონა გარეუბნიდან იწყება, სადაც ის მსახიობის ამპლუაში გვევლინებოდა. მას შემდეგ კიდევ არაერთი პროექტი ყოფილა. დღეს თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტია და აღნიშნული უნივერსიტეტის თეატრალური დასის წევრია. ნუკი ყოველ შაბათს პირველ საათზე Top Kids-ის მაყურებელს ტელეეკრანებთან ელოდება. მაშ ასე, ისღა დაგრჩენიათ, რომ Music Box-ის ტელეეკრანებთან მოკალათდეთ და ახალ სეზონს თვალი აქტიურად ადევნოთ, რადგან ეს მხოლოდ დასაწყისია. Music Box-ი კიდევ არაერთ სიახლეს შემოგთავაზებთ.